როგორია Audi A6? ნამდვილი ბიზნეს კლასია, სანამ ხელოსანი კომპიუტერს მიუერთებს და ბიზნესის გაკოტრებას და აანონსებს. ლეგენდარული Quattro კედელზეც კი ადის, მაგრამ სერვისში კედელზე შენახვალ, როცა ინვოისს დახედავ. ცეპების ხმა ამ მანქანაზე იგივეა, რაც საშინელებათა ფილმის საუნდტრეკი, რადგან ნახევარი მანქანა უნდა დაიშალოს. 2 და 0 ძრავი ეკონომიურია, თუ ზეთის ჭამაში რეკორდს არ მოხსნის. 3 და 0 კომპრესორი კი ნამდვილი რაკეტაა, სანამ კაპოტიდან პლასტმასის პომპის გასკდომის ხმას არ გაიგებ. ვისაც S6 გინდათ, თქვენ ვერვა twin turbo გელოდებათ. ისეთი სწრაფია, გეგონება გაზის ნაცვლად ტელეპორტაციის ღილაკს ჩააჭირე. მთავარია, პატარა ფილტრი არ გაჭედოს, თორემ ბიზნეს კლასი ერთ წამში ბიზნეს ჯართად იქცევა. დიზელი გამომდგარია. შეგიძლია 200,000-მდე კაპოტს არც ახადო. სალონი ძალიან კომფორტულია. ტყავი, ალუმინი და იდეალური ერგონომიკა. როცა ყველაფერი წესრიგშია, Audi ნამდვილი ფუფუნებაა. ისეთი თავდაჯერებული ხარ, ყველაფერს გავიწყებს. ბოლოს და ბოლოს, შენი ერთი ფარი უფრო ძვირი ღირს, ვიდრე მანქანები შენს გარშემო. A6-ის სიყვარული მსხვერპლს მოითხოვს და ხშირად ამ მსხვერპლის სახელი S-Tronic-ია. დაალაიქე, გააზიარე და დააკომენტარე. შემდეგი რა მანქანა იყოს?